მე ვარ ნატალია კახიძე, ცხოვრობ აი ამ ავარიულ კორპუსში, ვარ 42 წლის. როგორც მახსოვს, კომუნისტების დროიდან მოყოლებული ეს სახლი არის წითელ ზოლში. მას შემდეგ რამოდენიმე წელი გავიდა, რამოდენიმე ხელისუფლება მოვიდა, მაგრამ ეს სახლი ისევ ასე დგას. და ახლა ხანს მომხდარი ტრაგედიის შემდეგ კიდევ უფრო გვეშინია, საშიშროებას ვგრძნობთ, რომ არ დაიბზაროს უარესად და არ ჩამოცვიდეს ნანგრევებში არ მოუყვეთ. ამიტომ ვითხოვთ ყურადღებას მთელი მთავრობის მხრიდან. ამბაში დავებადე და გავიზარდე და ძალიან მაწუხებს ეს პრობლემა, რომ სამი შვილი მყავს და ყოველდღიურად ცხოვრობ შიშის ქვეშ. მე შინია, რომ რამე არ ჩამოვარდეს და ბავშვებს არ დაეცეთ თავი. აი, რამოდენიმეჯერ ვიპოვე სახლში მორიელი, ყველანაირი მწერი არსებობს ჩვენთან სახლში და ლოგიშიც კი ვიპოვე, სამი წელს ბავშვის ლოგიშიც კი ვიპოვე. სახლი არის ალბათ დაახლოებით 150 წლის. ეს არის ყოფილი სამხედრო ყაზარმები და არ იყო თავის დროზეც განკუთვნილი საცხოვრებლად. ანუ შიგ არ არის წყალი, არ არის სააბაზანო. ყველაფერი იყო საერთო, საპირფარეშო იყო საერთო და ყველაფერი ეს მოსახლეობამ თავისი საჭიროებისამებ მოაწყო მიშენებები, სწორედ ეს არის, რასაც ხედავთ აქ. სხვენში არის მორიელები. თუ კი რამე ახლა საცხარად ფაქტას გარწასმული და ცოტა მოლამაზებული თითქოს შედარებით იმასთან, ეს თვალის ახვევაა და საკუთარი თავის მოტყუება თუ არა. როდისთვისა დაეცემა თავზე და ვინ მოყვება, შეყლი ვინ იქნება, ამაში დაზღვეული მე კი არა, არავინ არაა საერთოდ. და არ ვიცი, შეუძლებელია აქ ცხოვრება, ძალიან რთული პირობები გვაქვს. პლუს ამას მანამდე 5-6 წლის უკან ყავდა ჩვენ ინვესტორი, აპირებდნენ ჩვენს გასახლებას ახალ ბინებში, მაგრამ ხელშეკრულებები გავაფორმეთ. მაგრამ მერიისგან, მაშინდელი მერი იყო ერმაკოვე, მივიღეთ უარი იმის გამო, რომ ჩვენს უკან 2010-იან წლებში აშენდა ახალი კორპუსი, რომელიც არ გვაძლევს საშუალებას, რომ ავაშენოთ ჩვენ წინ ჩვენი ახალი კორპუსი. ამიტომ რომ ხედი არ გვექნებაო, მზე არ შემოგვივაო და იგივე პრობლემები გვაქვს ახლა ჩვენი 2-სართულიანი კორპუსია და 16-სართულიანი მართლა სრულად გვფარავს, არ შემოგვდის მზე, არის ნესტი. ის ცრუდაპირებები და ის იმედები, რაც როქონდა წლების წინ, წყალში ჩაიღარა, ჩაფლავდა. ოდა თუ ვინმე გამოგვეხმაურება, თუ ვინმე რამე ხელმწიფება და შეუძლია, მოსვლასაც უნდა გვამადლიან, გაერკვენ სიტუაციას. ვართ მხოლოდ 10 ოჯახი, იქნებ როგორმე გადაწყდეს ჩვენი ეს პრობლემა. პლუს ამას მინდა აღნიშნო, რომ პირველი სართული არის სახელმწიფო საკუთრება, ადრე იყო რესურს ცენტრი, შემდეგ მუზეუმის ბიბლიოთეკა, რომელიც ახლახანს გაიტანეს, დაიცალა ეს შენობა ავარიულობის გამო და ჩვენ მოსახლეობა ისევ რჩებით ამ ძველ კორპუსში. დავწერე განცხადება, ჯერ ერთი თვე არ არის გასული და ველოდებით სახურავის გადახურვაზე და კიდევ რომ ავარიულია და მოგვაქციონ ამასთან დაკავშირებით ყურადღება. ალტერნატივა ის, რომ თუ კი გვიღებენ, აგვიღონ და დააკმაყოფილონ ეს ხალხი, რითაც შეიძლება და როგორ შეიძლება და მოუგვარდებით, ალბათ შევეწყობით ერთმანეთს და თუ არ ექვემდებარება დანგრევას და მონგრევას, რა ვიცი მე, მაშინ ელემენტარული პირობები შეგვიქმნან და ნუ ვიქნებით შიშის ქვეშ, ნუ ვიქნებით. როდესაც ჩამოვარდება სახლში, კალიდორში, რამდენი უნდა გააკეთო? აზრი არ ააკეტებას. კორპუს ავარიულობის დამადასტურებელი სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნა აქვს, რომელიც მაშინდელმა ჩვენმა ინვესტორმა შეკვეთა მისცა. ეს დასკვნა დევს ისევ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში. ჩვენ არა გვაქვს ეს ხელთ თანხა გადასახადი, რომელიც ჩვენ არ შეგვწევს მაგის საშუალება რა გვაქვს და გამოვიტანოთ. 67 წლიდან აქ ცხოვრობ, უკვე 55-18 წელს ვიღავი, რომ მოვედი ბავშვი აქ, გავიზარდე აქ, მოუხუცდი და ჩვენ სახელმწიფოდან არაფერი დახმარება არ მიგვიღია. ეს ძირი მიშენებული კი არის, მაგრამ სახელმწიფო დაწესებულება მიაშენა მე ბალკონი დავას. ეს ახალი სახლი რო აშენდა, იმის მერე დაეწყო მან დაწევა და რა ხუთ ადგილას ვიღავ მერის მონაცემებში.
იქა, ეგ ჩვენთან არა და ბალასე საწავსულიღა, მოვედი ისევ სახლში.